Martui suplebis msurvel pireps practiculi camutris chabareba, momsahurebis saagentos teritoriis garda realur sivtseshits moutsevt. Sakanumdeblo tslilebis tanakhmat aseve savaldebulo gakhda mopedebis registratsia da shesabamisi kategoriis martvis motsmobis khonats. Ametabze rtulia imis tkma gaumjobesteba tu ara arsebuli mdgomareoba da shemtsirdeba tu ara saavario situatsiebi gzebze. Ცვლილებების მიზანი საქართველო ევროკავშირის ასოცირების შესახებ შეთანხმების ნაკისრი ვალდებულების აღსრულება. Ვიდრე ქართული კანონმდებლობა ევროპული სტანდარტების შესაბამისი გახდება და მძღოლთა კვალიფიკაცია ამაღლდება მანამდე, გზებზე ყოველდღიურად ასობით ავტოსაგზაო შემთხვევა ხდება. Მხოლოდ მიმდინარე წლის პირველ კვარტალში ავარიებს 99 ადამიანის სიცოცხლე მსხვერპლა, ხოლო 1583 დაშავდა. Ამავე პერიოდში 1121 ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა. Გამარჯობა, თქვენ უყურებთ გადაცემა პოზიციას სულხან მესხიძესთან და ხატია გოგრაჭაძესთან ერთად. Რა ქმნის გზებზე საავარიო სიტუაციებს და მოაგვარებს თუ არა განხორციელებული ცვლილებები ქვეყანაში წლების განმავლობაში არსებულ მნიშვნელოვან გამოწვევას? Კვირის მთავარ თემაზე სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. Პირველი ჩვენს შეკითხვებს ავტოსკოლის დირექტორი ვიქტორ კვირკველია უპასუხებს. Საღამოშვიდობით, ბატონო ვიქტორ, მადლობა, რომ გვეწვიეთ და უპასუხებთ ჩვენ შეკითხვებს. Მოგესალმებით, ბატონო ვიქტორ. საუბარი რომ დავიწყოთ. Საღამოშვიდობის. Მივესალმები TV25-ის მაყურებლებს. Ასევე მზათვარ ვენ ნებისმიერ შეკითხვებს უპასუხო. კი, წინ საკმაოდ საინტერესო დისკუსია გველოდება, იმიტომ რომ თემა არის საკმაოდ აქტუალური. განხორციელებული ცვლილებებით რომ დაიწყოთ საუბარი ბატონო ვიქტორ და პარლამენტის ახალი დადგენილება რომ განვიხილოთ, როგორ ფიქრობთ, მოაგვარებს ეს ცვლილებები ქვეყანაში არსებულ წლების განმავლობაში უდიდეს მნიშვნელოვან გამოწვევას? 2018 წელში უნდა გაკეთებული იყო ეს ევროდირექტივის ცვლილებები ჩვენს სფეროში. Da, დაგვიანებით მოხდა, ახლა რა თქმა უნდა, მივესალმები რომ პრაქტიკული გამოცდის მეორე ეტაპი რეალურ სივრცეში ჩატარდეს, მაგრამ მიმაჩნია არასრულ ყოფილად. Კონკრეტულად რას გულს? Აი, ახლა გეტყვით რაღაც. Მიკვირს ის რომ პარლამენტარები, რომლებსაც ძალიან ბევრი გამოცდა აქვს ჩაბარებული, მიაჩნიათ რომ ეს ისეთი სფეროა, სადაც გამოცდა მთავარი და სასწავლო პროცესის გარეშე შეიძლება მივამციოთ იმას, რომ ადამიანმა ისწავლოს და გამოცდაზე გასვლით შევამციროთ საგზაო სატრანსპორტო შემთხვევა. Ნებისმიერ სფეროში არ არსებულ სფერო და სფერო წარმატებული მაშინ არის, თუ მასში პროფესიონალები მუშაობს, ნორმალური სასწავლო პროცესი მიმდინარეობს, განათლებული ადამიანები არიან და სასწავლო პროცესის შემთხვევაში გასვლის შემდეგ, რა თქმა უნდა, შემდეგ აბარებენ გამოცდას. Ეს ასე არის, ასე იყო და ასე იქნება. Სანამ ეს არ გამოსწორდება და თუ ჩაერთვება და ეს ჩვენი პარლამენტი მიიღებს დადგენილებას, რომ ეს უნდა მოხდეს სასწავლო პროცესის გარეშე, ჯერ სასწავლო პროცესის, შემდეგ გამოცდა. Თუ არ იქნება, ეს პროექტი ჩაიშლება. Მე უკვე მერამდენიჯერ ვამბობ. Კონკრეტულად რას გულისხმობთ, ბატონო ვიქტორ? კვალიფიციურ ინსტრუქტორებზე საუბრობთ ამ შემთხვევაში? Სასწავლო პროცესი ვინ უნდა წარმართოს? Აი, თქვენ უმაღლესი განათლებით ხარ. Ყოველთვის ის უმაღლესი სასწავლებელი არის კომპეტენტური და რეიტინგული, რომელსაც ყავს კარგი პედაგოგიური შემადგენლობა, პროფესორები, სადაც გაივლიან სასწავლო პროცესს ნორმალურს, ის ნორმალური ექიმი აიღებს, შენებელი აიღებს, ნებისმიერი სფერო. ეს სფერო, ჩვენი სფერო, ქაოსშია. Სასწავლო პროცესი არ მიმდინარეობს. დავიწყოთ თეორიული გამოცდა. თეორიული გამოცდას ნებისმიერ სურვილ შეუძლია ისწავლოს. Მე მივესალმები ინდივიდუალურ სწავლებას, რა თქმა უნდა, შეიძლება, მაგრამ შედეგზამდეთ მოიცემა. მივესალმები ვთქვათ ინდივიდუალურ სწავლებას, მაგრამ ადამიანმა უნდა თვითონ იგრძნოს, რომ არ შეიძლება ხრიკებით სწავლა, ეს უსაფრთხოება, ადამიანის სიცოცხლეა.
და ხრიკებით და Facebook გვერდი სოციალური სივრცე აჭრელებულია მიკვირს ახალგაზრდებს, რომლებიც ხი ხშირად ჩვენ ხედავთ იმას, რომ ინტერნეტ ქსელის მეშვეობით სწავლობენ და ეუფლებიან, ეს რამდენად არის საუბარი მიმდინარეობს, მასწავლეთ ხრიკები ახალგაზრდა ადამიანები, რომელსაც სავსეა ენერგიით, წოდნით, რა გახდა ეს გამოცდილება, თქვენიც და არაფერი სირთული არ არის, ოღონდ ცოტა მონდომება უნდა და თავმოყვარეობა საჭირო, რომ ხრიკები ჭირდება, როცა შეგიძლია თავისუფლად ისწავლოთ, გახვიდე და ჩააბარო. ეს რაც შეეხება თეორიულ კოდირებული მეთოდებით იზეპირებენ რაღაცაზე, გადიან გამოცდაზე, რომელსაც საერთოდ საგზაო მოძრაობის წესები არ იციან. ახლა ერთი რაღაცა დაუგვიდეთ, ვინც საგზაო მოძრაობის წესებს დაზეპირებით, ეგრეთ წოდებული ხრიკებით ისწავლია, ეს პრაქტიკული გამოცდის მეორე ეტაპზე ისინი ყველა ჩაიჯრება. გასაგებია, თუ გაუმართლა და პრაქტიკულ ნაწილშიც თქვა გადალახავ ბარიერი, უკვე ეს რას მოგცემთ, რომ ადამიანი იზეპირებს? კი, გავარჯევთ, ეს თეორიული ნაწილზე საუბრობდი ახლა, რომ ხრიკებით არ შეიძლება და თუ კი ბატონო, მიმართეთ ავტოსკოლებს, ვისაუბრეთ, მე ავტოსკოლა ლიცენზირებული იყოს, ან და ინდივიდუალურად ისწავლეთ, მაგრამ სინდისი კონდეთ, რომ ქუჩაში არ შეიძლება უცოდი რაღარი საჭირსაც დაждდობა, იმიტომ პოტენციური კვლელი ხდები. ხონდა თავისთავად ხონდა იყო პატრიმოყვარება, ხონდა ხონდა. ეს რა რეალობა ბატონო ვიქტორ? ეს თეორიაზე. გადავიდეთ ახლა პრაქტიკული სწავლების პირველი ეტაპზე, თქვათ, არა? რა თქმა უნდა, ამ დარგის სპეციალისტი ვარ და არა მარტო მე, ყველა ჩემი დარგის პროფესიონალები, სპეციალისტები თვლიან და თვლიდნენ, რომ ეგრეთ წოდებული გარაში რვიანით და ზიგზაგით მართლმსაჯულის აღება არარეალური იყო და არც უნდა ყოფილიყო ეს. ამაზე თანახმა ვარ. მაგრამ ახლა ამ გადაწყვეტილების შემდეგ ერთი მხრივ კარგია, რომ ქუჩაში ჩატარდება გამოცდები, მაგრამ მეორეს მხრივ ეს არის იმიტომ არის ცუდი, რომ სასწავლო პროცესი არ მიმდინარეობს. თუ სასწავლო პროცესი არ წარიმართა, საიდან მივიღებთ მაღალკვალიფიციურ მძღოლს? სასწავლო პროცესში რას გულისხმობთ? ანუ ავტოსკოლებში მომზადება არ ხდება დაინტერესებული პირების? მისმინეთ, ყველა დარგში, ნებისმიერ დარგში თქვი და ვიმეორებ, პროცესი მიყავს განათლებას, სწავლას, პროფესიონალებს. აი აქაც, ესე იგი, ავიღოთ მაშინ ვინ ამზადებს? აი პირდაპირ მაღალკვალიფიციური მძღოლი ვინ უნდა მომზადოს? პრაქტიკაზე მაქვს ხედველობაში, თეორია ხომ თქვი, პრაქტიკაზე? ხო, ინსტრუქტორ მასწავლებელმა, რა, ინსტრუქტორ მასწავლებელმა. ახლა არის საქართველოში სადმე ინსტრუქტორ მასწავლებელის თქვათ კოლეჯი, კურსები? მე თვითონ ჩვენმა სკოლამ ესე იგი აი ორი თვის უკან მოამზადეთ 6 ინსტრუქტორ მასწავლებელი. აი გეტყვით, ვინ უნდა იყოს ინსტრუქტორ მასწავლებელი? ინსტრუქტორ მასწავლებელი მარტო კარგი მძღოლი არ შველის. ის უნდა იყოს კარგი მძღოლი. ის უნდა იყოს ფსიქოლოგი. ის უნდა იყოს კარგი პედაგოგი. ის უნდა იყოს კომუნიკაბელური პიროვნება, რომ მოსწავლეს თავისი ცოდნა გადასცეს. თქვენიც მოსწავლები ყველა სხვადასხვანაირია და ის უნდა პედაგოგი უნდა იყოს, შეძლოს ის ცოდნას გადაცემა. ამიტომ აი დღევანდელი კანონმდებლობით არ აქვს მნიშვნელობა, ბებია მოამზადებს, ბაბუა მოამზადებს, ფიზიკოსი იქნება, ქიმიკოსი იქნება. ანუ ეს თქვენი კეთილინებით არ აქვს მნიშვნელობა, ნებისმიერ შეუძლია ასწავლოს, თანაც კანონი ითვალისწინებს, რომ შეუძლია გავიდეს და ასწავლოს გზებზე, ეს ხომ არეულობა გზაზე რა? ანუ თქვენთან დასაქმებული ინსტრუქტორები თქვენი კეთილინებით გადაამზადეთ და საუბრობთ, რომ ეს ბარდებულებას სახელმწიფო არაკეთებს. ორი თვის უკან აი ზუსტად გადაამზადეთ. ჩვენ გქონდა ტრენინგები გქონდა ფსიქოლოგიაში, შორენა დოლიძე არის ასეთი ფსიქოლოგი, მან ჩაატარა ლექციები, ლალი ანთიძე იცნობთ ასეთი, ჩვენი უნივერსიტეტის პროფესორი არის ჰუმანიტარულ დარგში და პედაგოგიური ლექციები ჩაუტარა ამ ჩვენ ინსტრუქტორებს და ასევე ჩვენ სკოლაში ინსტრუქტორ მასწავლებლებსაც და ნებისმიერ მოსწავლეს.
პირველად სამედიცინო დახმარება რომ არის, აი საგზაო სატრანსპორტო შემთხვევის დროს აღმოჩენა სიცოცხლის გადარჩენაზე რომ არის საუბარი, მოდი აღალა ვთქვათ რა, დაზეპირებით ხდება ამ ბილეთის მოვალეობა, ვითო შევასრულეთ, ვასწავლით. Წერია, ანუ ვასწავლით ჩვენ პირველად დახმარების საკითხებს ვასწავლით. ბილეთებში არის. Მაგრამ ვინმე რეალურად სწავლობს და ვინმე ის ვინ ჩააბარებს ადამიანის სიცოცხლეს გადაარჩენს, გეკითხები? Არამედ ეს დაზეპირებით მოვალეობის მიზნის შესრულება და ტყუილის შესრულება. Ანუ თქვენ ახოთ რა? დავამთავრებ. Ჩვენ სკოლაში უკვე ერთი თვე, ორი თვეა, უკვე ორი თვეა მოსწავლეებზეც და ინსტრუქტორებზეც პირველადი სამედიცინო დახმარება არა ვიქტორ პირველია და არა ჩემი თანამშრომლები, ინჟინრები და ავტოინჟინრები ატარებენ, არამედ ექიმი ატარებს. აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში მანანა ხოჭოლავა არის ასეთი ექიმი და ზუსტად სერტიფიკატი აქვს, სერტიფიკატი აქვს აი პირველადი სამედიცინო დახმარების. საქმე სპეციალისტმა და პროფესიონალმა უნდა გააკეთოს. Ანუ თქვენ ამბობთ, რომ სახელმწიფოს ამიმართულებით აქვს სამუშაო, ჩასატარებელი გასაწევი, გარკვეული ნაბიჯები გადასადგმელი, რომ კვალიფიციურმა მასწავლებლებმა მოამზადონ ძღოლობის მსურველები, ხო? Ანუ ეს ქვეყანა ხალხისა. ხალხს ყველაფერი შეუძლია. Და ჩვენ ხალხთან ერთად დავჯდეთ და ეს სიტუაცია აუცილებლად უნდა მოგიყვეთ, მე რომ ერთ ისტორიას მოგიყვებით აუცილებლად, ჩვენ ხალხთან ერთად დავჯდეთ უნდა და ეს ხარვეზი რაც არის ჩვენს სფეროში, არა? ის უნდა მათთან ერთად გამოვასწოროთ, როგორც ის მერიის წარმომადგენელია, მომსახურების სააგენტო, საპატრულოა, ავტოსკოლებია, ყველა ერთად ხალხთან ერთად დავჯდეთ და აი დღეიდან გადავდგათ ეს ნაბიჯი. Რა შეიძლება იყოს პირველი ნაბიჯი, ბატონო ვიქტორ, თქვენ როგორც სპეციალისტი როგორ ფიქრობთ? პირველი საკითხი აი თქვენი ტელევიზიიდან, თქვენი ტელევიზიიდან, თქვენ ჟურნალისტებმა აი თხოვეთ ამ დარგის ვინც კომპეტენტურია და ამ ეს სტრუქტურა ეხება, არა? მოვიწვიოთ გადაცემაში, დავჯდეთ ერთად, ვისაუბრო, ჩვენი ქალაქია. Ჩვენ ქალაქში მაშინ აქვე ვიტყვით, რომ დღეს ბუნებრივია ჩვენში გადაცემაში მონაწილეობა შევთავაზეთ მომსახურების სააგენტოს, ასევე ბათუმის მერის შესაბამის სამსახურს, თუმცა რატომღაც მათგან თანხმობა ვერ მივიღეთ და ისიც ვერ მივიღეთ მიზეზი, პასუხად რის გამო არ მონაწილეობენ გადაცემაში, არ ვიცით, კეთილი გავაგრძელოთ და თქვენ ძალიან ხშირად ახსენეთ, რომ დაზეპირებით გადიან გამოცდებს აბარებენ აპლიკანტები. Ეს თქვენ ამ სფეროში ხართ წლების განმავლობაში და იცით არსებული სიტუაცია. Რა შედეგს იძლევა, როცა ადამიანი დაზეპირებული გამოცდით იღებს მართვის? თეორიაზე საუბარი თუ პრაქტიკაზე? ორივე შემთხვევაზე, უკვე მძღოლი როცა გახდება დაზეპირებული საკითხებით, რა ხდება შემდეგ უკვე? დავიწყოთ ისევ თეორიით. Არის ასეთი კოდირებული მეთოდი, რაღაცა სიტყვების ან ნახატების მიხედვით და იზეპირებენ და ნებისმიერი სხვა დარგის სპეციალისტი, თუ კიდევ უცხოენაც არიცოდე, ქართული არიცოდე, შეგიძლია გახვიდე, ჩააბარო კომპიუტერზე, გაიარო და აიღო მართვის მოწმობა. Რა აზრი აქვს ამას? არავით არის განათლება, არც საგზაო მოძრობის წესი, მაგრამ ვიმეორებ, აი პრაქტიკაზე ის თეორიის ნაწილი, ვისაც დაზეპირებით აქვს შესწავლილი, ის ვერ ჩააბარებს იმ გამოცდას, იმიტომ რომ ის ქუჩაში რეალურად რომ შეექნება სიტუაცია, რომ საგზაო მოძრაობის წესებს დაემორჩილოს, იმას თავისი ზომები აქვს, სტანდარტი აქვს, ნორმა აქვს, მანძილი აქვს და უკვე ის შეცდომაში შეიყვანს და ის დაზეპირებით, არა ეს გამოსტორდება. ვერ ჩააბარებენ ხრიკებით ნასწავლი ადამიანი პრაქტიკას ვერ გაევლინა. რა შეეხება პირველდაწყებით სწავლებას, რომ ადამიანი რომ არიცი საერთოდ ავტომობილი და რომ მოვა და ჩვენ უნდა ვასწავლოთ ავტომობილის დაძრა, გაჩერება, მოხვევა, სადგომი მუხრუჭის გამოყენება, ბევრი რაღაცა ეს პირველი დაწყებითი, აი აქ ეტავზე იქ ეგრეთ წოდებული გარაჟი, რვიანი, აქაც ესე იგი თურმე ყოფილა ხრიკები. იქ ჯოხები, ნახევარმთვარე, რაღაც რაღაცები, ისეთი სასწაული რომ გაგიგვირდებათ. როცა პირველი მოთხოვნა სკოლამ, ინსტრუქტორმა მომავალ კანდიდატს გოლს უნდა ასწავლოს ავტომობილის ფლობა. მაგრამ დღემდე არ ვიცი გამოსტორდება, არ გამოსტორდება, მოსწავლეები, რომლებიც ძირითადი მასა,
autoscolași, s-a stabilit și imitom că ar modia rom, automobilis martva istaulon, aramet, modia nimistuis, tu rogor ceabaron, ca bostam, um sahurebi sa agentoși, da, modi ca Davidet, ai zustat, ies, miori etabi, practiculi etabi, rați practiculat, hteba, medvez, mire ca avem matuheben, ragața, ragața. Arian Adamian Evis, isnați limba, mă au alim zgolis candidate, mi, Robertsați, rogorți, Iseu da, zebiri, mitul. David Cotase, rom, rat, ristuisvar, pacopili, rat, ca un am reformist, pacopili, var, debulibis, pacopili, var, ragața și ragața. Avem tu o zrunuel, obsesie, vreau ca și cum mi-a chlobulist. Are zrunuel, tu s-a stau la procesie, arți armarta. S-a stau la procesie, unde ați armartos, licenzirebul ma, autoscoleb ma. Aris, sacartueloși, Iseti autoscolebis, ăla regiunși titkmis, sadați, șeileva, ahla, amjamat arihos, iseti s-a stau la procesi, imitom rom, matați, esegi, stimuli, dat arguli acuen, magram, tuciuen mivcem, din autoscolebis, conivrul vadas, medarți munebuli var, isini, șeknia, satanatu, bazas, da, ai reben, tau istauze, pasuhis gebrubas. Autoscolan, unde a condus meti pasuhis gebluba, ta tweetum, pasuhis gebeligos, magal quale bicurim, zolis, momza de bashi, ta ai shende, momza cure bisagen to shirom gala, ai ik tamt kits de baisegi, momza de muli movida, ta tuar movida, magra, momza cure bisagen to shi dresdevit, autoscolia, mi arma, supleba, arma, srom, romeli menu, matkans, utkra, robot, quen arham, zat, verzau, is mind sawa, mai ce ai trebuit, da, e șirki, autoscola, s-a arunda muiețcos. Imitorul, ce nu plebeni, ce zguduli guaps. Hanward, autoscola, hanarward. Roța s-a ciruat, ward, roța arward. E caosuri sistema, da, e sistema. Etili, vine voda, ceamosac ali bebelia, institutia, ceamosac ali bebelia, da, normaluri, s-a staulă procesi. Ai calatis tare baze, tu... Ai amaze mi-a dat hot batonul, Victor. Rogor Fikrut, Sagamot 100 marșrut, Israelul, Sirce și Gadat, Anatomo, Agoreps, problema asta, tu, Shekundis, tu, Ganapirobeps, Bevri, Magal, Palipiciurim, Zholis, Arsebobas, Kalakši, Kalakši. Asta mi s-a vrut, da, am debulebit, Ritiwar, Magopiliwar, Ritiwar, Magopil. Sakartvelus, Kanon debulebit, Sakartvelus, Sesebit, canum de blobit. Samozda erti muhși, țăria, e că vinul de ați arbos, s-a stau la procesi, dar au plebebe, au stat, ai zis, da, tac. Zogherte, bah, la țari, țian, da, am boben, rom, cu cerci, s-a stau la procesi, agzalulia. Araperi, agzalulia, araras. Agzalulia, s-a gamut, sto, marșudze, s-a stau la procesi, ceatare. Esmes, orat, imaginia, imitorul rom, s-a gamut sto marșuti, aici programa autoscolebis, ai zholis, momzadebis, programa tliani, ai ac, amorebuli max, programa da, țavichit hot, gale iarotez, amorebuli max, i s-a gamut sto marșuti, aris, swashit veti. Talem țirena. Țirena țilia, izda. Ai afla, tu ai, mi-am imesal mediu. Hai, carmă, tu ai dat coaliție, ne va pata nou victorii. Tot o, slăbis carmă, lobă și specialiste, bine, zusta, amaze sau probe, da, am scenarii să didim pot, honarom, i cunosc cu ni recomandeți, bine, ca toalis nebuli. Rato mari na toalis nebuli să heli supleba, ce să bam si infrastructura ar se bobs, ubralot, modul nebi, uprobe, hadjeps, modul nebi, uprobe, hadjeps, modul nebi, uprobe, amigo, parlamenti, parlamenti se vrei arvar. Amidum, Dar nu se experimentează. Amidum. Gadaut spide da merias miutere oriatas atselshi, rom, camogui gavit, sastaulu adgili, sada cesegi, turistuli kalaki arari satiro, uelgan rom, sastaulu tarevi surat tarde boteza, ragaca, pași, arabi, araperi, arbogce, rap, asufis ghitsa, tarčat, oriatas aci, igime gami orda oriatas tepsmeci,
Magram mere, șemdgom, infrastructuri sa ministrul rom, Moitkova, rom, sa marșutul adgilibica, mașina este, auide, este taizra. Magram, scolemi, ce, tabal, domnezeu, arta, armii, uacini, arta, arami, da, modi, aselt, quad, rome, armii, uacini, arafrata, salam, cuvarași, sa stau o proces, arda, paseben, galatleba, arda, paseben, es nebis mi es peruși, ara, ich, insula, gamuriți huli. Patron Victor, să gămos tot datgenil mașinile. Ai smintit, S-a stăvulat ce se bule bași, normal. S-a stăvulat ce s-a dat aulis haris criaris. Pirueli, ai lafteba. Ne bismir speroși, nați lobri, humar unda e stăvul. Tliani program, mahom unda și e stăvul. Abidu, get with. Pirueli, teorii ceabare bicebnec, teorii ceabare bicebnec, zolis candidati, ai David Rotichi de Rome, araferi arici. Automobilis, martua, s-a iertot arici, sta bovida. Auzilebeli არის პირველ დაწყებითი სწავლება ვეძახით ჩვენ ამას არ შეიძლება ქუჩაში გავიყვანოთ უცოდინარი ადამიანი რომელიც არ იცის ავტომობილის დაძრა გაჩერება ავტომობილის მართვა ასე რომ ვთქვათ საჭირო არის ეს ზუსტად პირველ დაწყებითი რასაც ვეძახით აი დახურულ სივრცეში სწავლას და ეგრეთ წოდებული გარაჟი აღმართი ზიგდავი პარკირება უკუსვით პარკირება აი ეს უნდა მოხდეს დახურულ მოედანზე. Შემდეგ, როდესაც ინსტრუქტორ-მასწავლებელი, იმიტომ ვამბობ, ინსტრუქტორ-მასწავლებელი მაღალ კვალიფიციური უნდა იყოს, იმიტომ რომ ის თავის თავზე ღებულობს პასუხისგებლობას ქუჩაში რომ გადის. Და უნდა ითქვას და მინდა თქვა, რა დაუშავით ჩვენ სადაზღვეო კომპანიებს, რომ არც ერთი სადაზღვეო კომპანიამ ვარი გვითხრა ყველამ, რომ ავტომობილები დავაზღვნოთ. Ყველამ ვარი და მოდი კონკრეტულად ლოგიკიდან გამომდინარე ხუდი ხარავშავს კისვით კავაქცელოთ კონკრეტულად გამომდინარე ავიღოთ ფაქტი თქვა პიროვნება აი ახლა practiculi gamoți ceabarebiți ai șei stavla rviani zigzagi da mimida ceabara automobilist areba saertot aricis kuchashi da dgeba meore etapi practikis natsi ara ceabara akamde vamob da sadazgvo kompania azlevs dazgvos iqida makana axla is pirveli adamiani jobia tu chven romel shevastavlit realu sivtseshi vastavlit ყველას და ნაკლები საგზაო შემთხვევა მოხდება. Სადაზღვეო კომპანიასთვის რომელია უკეთესი? Ნასწავლი ადამიანი რომ გავა, ნასწავლი ძღოლი რომ იქნება და ნაკლები მეგობრებას არ დახავს, აი არც ერთმა არ გამოხატა სურვილი. Აი დაფიშეთ რა. Უკაცრავად. Უკაცრავად რომ გავაგრძელოთ. Თქვენ საუბრობთ ბატონო ვიქტორ უკვე პრაქტიკულ ნაწილზე და არის საუბარი იმაზეც, რომ ხშირ შემთხვევაში დაზეპირებულად აბარებენ თეორიულ ნაწილს. უკვე პრაქტიკული ნაწილი, როცა ქუჩაში გაგრძელდება და შესაძლოა იქ დაუშვა შეცდომა ავტოსაგზაო შემთხვევაც კი მოუხდეს დაინტერესებულ პირს მძღოლობით, ვინც არის დაინტერესებული. Ამ შემთხვევაში რა ხდება? Პასუხისმგებლობა ვის არის? Ხო, ამაზე მივდიოდი, ესე იგი, აი დღესდღეობით სადაზღვაო კომპანიები არ იმაშება, არ გვაქცევს ყურადღებას, ჩვენი თავის პასუხისგებელი ჩვენ უნდა ვიყოთ და პასუხისგებლობა ვისია? ინსტრუქტორ მასწავლებელზე წარმოიდგინეთ რომ რამე ღმერთმა დაგვიცვალს ინსტრუქტორ მოსწავლე არაფერზე პასუხს არ აგებს, იმიტომ რომ ის მოსწავლეა და ჩვენ ვალდებული ვართ მას რომ მოემსახუროთ ნორმალურად, მაღალკვალიფიციურად, მაღალხარისხიანად და გავზარდოთ მაღალკვალიფიციური მძღოლი. Instructor, მასწავლებელი თავის თავზე იღებს პასუხისგებლობას, სასწავლო რომ რამე თვითონ ზარალდება,
Aramato tweeton zaraldeba, chuen zaraldebit, izba moctena ikneba im automobilis, ragatsa ragatsa da zaraldeba, amitom ეს 100 არის და ეს ყველამ უნდა გაიგოს, რომ სასწავლო პროცესის დროს ავტომობილი უფრო ზიანდება, სხვადასხვა მოსწავლე ერთ იმავე ავტომობილზე ექსპლუატაციის დროს უფრო ზიანდება. აი, აქვე მაინტერესებს ინფრასტრუქტურის ნაწილში რა ხდება. აი, ზუსტად ქალაქში მინდა რომ რა თვლი დადებითა და რა ის ქუჩები რაც არის გამოყოფილი, მაგალითად რა ხდება იმ ქუჩებში. ხო, აი ზუსტად დადებითა თვლი რომ რა თქმა უნდა, გამოცდა უნდა ჩაიბაროს მომსახურების სააგენტო, აღარ კვალიფიციურად ყველაფერი, ეს უნდა გააკეთოს, აუცილებელია და სასწავლო სლა სკოლებმა მეც არ უნდა ჩავატარო, მაგრამ მე ჩემი სასწავლო მარშრუტები მაქვს შედგენილი. Marșutul de bine. Nebarțatul gătește, bătrânul este meri. Nebarțatul. Canum de bloaș, săcatul automagistrale, tales, arșeile, da, ce-l uiți, tavidan, uiți, uiți, odit, dar atunci când arșeile, da, sagamusul marșul de bze, asta nu vreau să-l uiți. Da, arț, cirdeba, ce-l, da, arț, da, gamo, ironos, normal, mama, autoscola. Magra, mie, ertad, ertim, marșul, imaps, veruna, heversat, rom, solidan, zodze, gada, adgile, bara, holo, ziuri, șartavas, cuciazi, aris, ești, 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 da, atara, monapet, veugnebit, ან დახაზულ სხვა ადგილზე და არ გამოვიყენებ, თუ არა ვერავინ ვერავინზე თუ კიდე დამაჯარიმო. Იმიტომ რომ ის პატარა მონაკვეთი ვიყერებ იმისთვის რომ მე ჩემ მოსწავლეს ნორმალურად ვასწავლო და თუ სასწავლო პროცესი არ წარიმართა და არ ვასწავლე ზოლიდან ზოლზე და გამოსცა რა შველის. Ამიტომ დავიმახსოვროთ ის საგამოცდო მარშრუტზე. Ჩვენ უნდა ვიცოდეთ ჩვენ ვართ დაწესებულება სადაც მომავალ ძღოლს ნებისმიერი ამინდის პირობებში, ნებისმიერი საგზაო პირობებში, ყველა გზებზე შევასწავლოთ ავტომობილის მართვა. ვასწავლოთ უსაფრთხო მართვა, ვასწავლოთ როგორ უნდა გამოიყენოს თავი საავარიო სიტუაციებიდან, ესაა სწავლა და დამამთავრებია. ამიტომ ჩვენი მარშრუტი, პირველი მარშრუტი არის უფრო არაინტენსიურ გზებზე, რომ მოსწავლემ შეძლოს ფსიქოლოგიურად განეწყოს, სივრცეს განეწყოს. Გადის ავტოდრომიდან, გადის შემდეგ. Იქ უკვე სიჩქარი იზრდება, უკვე 40 ფსიქოლოგიურად უკვე ემოციური ხდება მოსწავლე, ის რომ დავამწნაროთ, მას უნდა შევასწავლოთ ავტომობილის ფლობა, მას უნდა ემორჩილებოდეს ავტომობილი, გაჩერება, დაძვრა, იქ გვერდის აქცევა არის და ასე შემდეგ. ინსტრუქტორ მასწავლებელი როდესაც მიხვდება, რომ მისმა მოსწავლემ ეს დაძლია რა, შემდეგ ჩვენ გადავდივართ მეორე მარშრუტზე. Მეორე მარშრუტი უფრო ინტენსიური მოძრაობის გზებია და უფრო მეც ვასწავლით. Აი მეორე რამდენი ასეთი მარშრუტია საბოლოო ჯამში? ეს ჩემი შედგენილი ავტოსკოლის შედგენილი მარშრუტი არის, სადაც სიძნელების მიხედვითაა ეს ყველაფერი. აქ არის რეგულირებული, არარეგულირებული, ტესებული, ინგრესებული გზაჯვარედინი. ნებართვა არ სჭირდება. 71 კანონის მიხედვით ჩვენ შეგვიძლია სასწავლო პროცესის ზოგიერთი ცდება უბრალოდ არ შეგვიძლია საგამოცდო მარშრუტზე სწავლა. ეს სწორიცა. Კასეკებია. ბატონო ვიქტორ. Და აი აქ რა მინდა დავამოთავრო, ესე იგი, საგამოცდო მარშრუტი, რომელიც შედგენილი აქ, ძირითადად არის შარტავას ქუჩა, პუშკინის, ჭავჭავაძის გამზირი, სანაპირო გამზირი, არ ვიცი ის ქუჩა როგორ არის, ეს 4 ქუჩა. Და ეს 4 ქუჩა თუ ხარ დაკვირებული, არავინ არ არის დაკვირებული, რომ სწორედ ამაზე მინდა კითხოთ, რამდენად უსაფრთხოა იქ გადაადგილება? პირიქით, ამბობ, შერჩეული არის უსაფრთხოდ. Და რატო გეტყვით ახლა? დიახ, ესეც რო ვთქვა. აი თქვენ ქუჩებს არ დაკვირები ხართ, ეს საგამოცდო მარშრუტი არ დაკვირები ხართ? ცოტა განიერი ქუჩა არის თუ რა? სამხრივ მოძრაობის ქუჩა, და ყველა ქუჩა სამხრივ მოძრაობისა და გამოყოფილია, სადაც ასათიანის ქუჩა არის, სადაც ორმხრივი არის და პატარა მონაკვეთები, თუ არა დაწნებული პუშკინის ქუჩა სამხრივია, ჭავჭავაძის სამხრივია, შარტავას ქუჩა გამყოფის ზოლებია, საკონფლიქტო წერტილი არ იქნება ავტომობილთან. მოსწავლემ როგორ უნდა შეეჩვიოს, თუ არ ასწავლე კონფლიქტი, ერთმანეთთან გადასვლა, გადმოსვლა, ეს ნაკლებად არის და არც აღმართი არ არის იმ მარშრუტზე.
Arți chinizis gata sa sulelia da. Ai amarșudze. Rigrigobit. Sidlieris mihedit. Etil, bolos cu care te mișc este națiunii cu aici ureba, dar omșe va vedea multe infrastructuri este națiunii zogadet calacși ramt comareuba cu acușa. Ix sau bariari șuk nici nebze, sagzau nici nebze, xirat zogan arari, zogan sade tariș mieciniat în zolepsulom arestora dar este cantau se boli. Cveni dacă urebit rari alu bade surati aris calacși. Normaluri, sagzau, modroba, sagzau. Ce se bine, om David s-a da. Normaluri, modroba, ar se bodes. Radkma unda, tsholz, khels uchops. Ai usaptqo mozrobashi, rogorc sagzao nishnebi, sagzao shugnishnebi da amkhriv, radkma unda, akhla dges arsebuli situatsiidan monishmis qazebi titkmis arsat ar aris gadasasulelebi, magram isits gavigi kushin socialur serchi daizera ro me upe daitskes, es da gmerti tu daizera. Sau bari aris mkholot zebra gadasasulelebis mokhasvas. Marto zebra ar ikneba, es tu daitskes tlianat ikneba, autsilebelia usaptqoebis kunzuli, mimartveli kunzulebi, ai tsriul mozroobebtan mimartveli kunzulebi bzghols uadvilebs. Caosuri, ari cuneva, istorii modrobai, rugby stadion tarumaris, ara magalitat. Ii coelab zgoli, caosurat modrob, simito. Ii cro mimartuieli, Robert Zemo duc zajuare din zi, istorii modrobaz. Ii seti romicos, cei leva. Camo vastorot, magra. Ii do mimiore, da, saczau nișlebi. Sogir tatile bici, ara storata, dat guri. Magalitat, seti adgile biromovi. Agent, cueni sam zahurist, in. Magalitat, javahșulis cucidan, sapiri spiro mimartule, bituse izleba, mozraubis, kagrțele, bamitoroi, carari, saczau nișani. Tehat, cueni sah nișne. Javahșulze? Javahșulidan, pușkinis mimartule, bitugan. Ho, ico, sauhri modro baris, radkom da. Magram zvoltan etzeli mai inska da adgil deba imtoro miechniaro mak tasashuri. Es saertot, es unda arsebodes usaptqobis samsakhuri, romelis pasukhisgebeli ikneba. Ai aset ragatsiebze da tsarmartas, mara me getqvit ra moxta arastori dadguni ichnebi, es aris chatarebuli tenderebi daavales albat saamshedeblo kompaniebs, romlebits gzes aketebs, isinu dagugla kveitat gadasasuleli. Dar îți spun că ești atât de sasul de limar, șeleba, șeurat cu masaroagen, cargi, ingineria, cargi, șenebelia, naha, că ești atât de sasul de limar, ești atât de sasul de limar, arisa informațiot, aris, m-am trilebeli, da, e spela, naha, o arbatu și m-am trilebeli, nici nebia, colega, vi toți în asta ar trilebs, zgos. Cargi, mașina se chichalit, rac, veniți patum și sa avario situație. Oela peri, e complexuria, oela peri, complexuria, oela peri, ai imit-o oamă. Cei care nu dau vizi otrăm e rar găgețta. Să e tot rar, să interesul magi. Rar găgețta, rar găgețta. Raga va pe tot, vii găgețtos. Cei ni thalakia, ne bismiem am met cuen, sucuela, ait cuen. Cei da ne tot, momentul eu dau zita, va pe tot, sicete, thalakistuiz, halkistuiz. Iar tatul jelo, halkist momentul eu. Tot, vii jelo, raga muasturem, samas. Scolepsi David Scott. Da, ai gunda că. Asta va fi David Scott. Da, eta absolută David Scott. S-a gazat muzrobi, sculturi, scamă mușoave, ba, Adamian și Rogor Picrop, specialisti Sadaris, Irveli Nabidjebi, gada sadgmen. Ce ni mentalitate din Agamom dinare? Caliar Tulia, espero. Ne bismir, zrumut, hrănul, ragaza, da, așa, ve. Iți, tramul, ramok, pe babas, arada. Cartfele bioar, cristiane bioar, ara, pogas, bisnul, ba, cristiani, ba, madiani, mai. Sartmono eba, tava pasut unda, oela sartmono eba, da, ce e unda miuhtet, rume, tava șa, didi am bavit, ca tava șa, are șoprul lui zezi, ase ti heli, ase ti. Sau ba mașa, rumuri, are sa zuga doi bis, tweet snob, tweet șepace bis, unari, da, mirat cu ac, snobiere barogori, are mașina se vtcoat. Halhi,
არის ბრძენი. Ჩვენ უნდა შევქნათ ისეთი სიტუაცია, რომ მათ მიიღონ ეს გამოწვევა და აი ნახეთ რა გაკეთეთ. კეთილი. აი მიდგომაა საჭირო. კეთილი. Madlova, patronul Victor, Martalia sa sa obroari, sa am sfera si zalia bevri, magram si aveti debitrom, clavat sta obrode, tam tema asta, schoamii mărtule, bita cu obrode. Exact, programe bia, ce am oterili, ce da nosuli, mosta instructor sa ax, uela es, șepasebebi, su uela peri, raeta biga, iar magram, sam cuharu, isar, polom de ce în verceau, tibito, upleba, argua, ce sa damiani, șeva ce rot, canoni, aritleva, am isuplebas. Ketil. Abito, autoscolebze, romabo pe nume, autoscolebi, uela sa are. Este licenzirebis problema asta. Da, licenzireba, ai tu galachete, licenzirebas, ai parlament, mimata, tu roța mirie, se dat genileba, camot stis. S-a stavlă procesi, rato da iubiți, ari si se disperu, romeli me, s-a stavlă procesi, zgareșe, țarma te buli, gamoți tit că te bodes, rame, a ca țara peri, arga că teva, tu s-a stavlă procesi. Arți are mar teva. Madlova, batonul Victor, chem și do pe bit, am avut un schimbet cu ei, rom, acla, ce însete și reclamitor, am din mețu, ci dau prun de bita, i se va accelept, am temaze sau bar, sucă, scoastu, martan, iertat, tagoelodeți.